ტრადიციულად ყველა მნიშვნელოვან შეჯიბრების წინ ჩვენ ვხვდებით სპორტსმენებს, ვგებულობთ მათ განწყობას, მომზადების დონეს, ვახარებს ის, რომ არიან ოპტიმისტურად განწყობილნი და მომზადებულებიც არიან და სათანადოდ ხვდებიან ამ შეჯიბრებას და მინდა ჩვენ სპორტსმენებს წარმატება უსურვოთ. მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ესეთ შეჯიბრებზე მათ წარმატება, ვით მათ ოლიმპიური სახეობაა და თითოეული წარმატება მერე საწინარი ხდება სპორტის ამა თუ იმ სახეობის პოპულარიზაციის. ისტორიულადაც ეს სახეობა საერთოდ ოლიმპიური პოპულარული იყო საქართველოში და ვფიქრობთ, რომ სპორტის ამ სახეობას ჩვენ დგომში სპეციალური პროგრამა გვინდა შემუშავდეს, რომელიც შესაძლებლობას მისცემს ახალგაზრდათაობას ჩაებას და კიდევ უფრო კონკურენტული გახდეს ეს შეჯიბრება. ამისთვის ბუნებრივია ფედერაციასთან ერთად აუცილებლად კონკრეტულ ნაბიჯებს გადავდოთ. რაც შეეხება ამ შეჯიბრებას, ძალიან კარგია, რომ საქართველო მას მიძლობს. მინდა ყველა ორგანიზატორს, კერძო სექტორის წარმომადგენლებს მადლობა გადაუხადო. ჩვენ, რა თქმა უნდა, თანამშრომლობისთვის დათავარდა და მინდა ყველა ჩვენ ყველა სპორტსმენს წარმატება უსურვო. მზადება საკმაოდ კარგად მიდის, უკვე ფაქტიურად დასრულდა. უკვე შეჯიბრის მოლოდინში ვართ და ამიტომაც მომემზადეთ, ეს იქნება ალბათ ჩვენი შედეგის საწინდარი და მე მგონია რომ ფორმაში ვართ. სულ ყველა ჩვენი წამყვანი მხედარიც და წამყვანი ცხენიც კარგად გამოიყურება და იმედები გვაქვს.